საინტერესო სტუმრები, მრავალფეროვანი რუბრიკები, დღის კალენდარი, ამინდის პროგნოზი, ჰოროსკოპი, ინტერნეტ სიახლეები, სპორტი, მოდა, სამზარეულო, მეტი პოზიტივი, მეტი ლაივლივი და ენერგიული განწყობა. ყოველ სამშაბათს და პარასკევს 9-დან 11 საათამდე მაგდა საბაშვილის გადაცემა დილის ლაივლივი FM 107.9-ზე. მუსიკალური პაუზის შემდეგ ლაივლივი კლავ ეთერში დაბრუნდა და ჩემთან ერთად როგორც დაგპირდით არის ძალიან საინტერესო საყვარელი და ნიჭიერი სტუმარი ინდური კულტურის ცენტრი განგა სოლისტი და ქორეოგრაფი 14 წლის ქრისტინა კაპანაძე. როგორ ხარ ქრისტი? კარგად თქვენ? კარგად, არაჩვეულებრივად. მადლობა რომ მოხვედით ჩემს გადაცემაში. მადლობა თქვენ. მაინტერესებს რამდენი წლიდან ცეკვავ ინდურ ცეკვებს? ხუთი წლიდან უკვე მაინტერესებდა ინდოეთი, მათი კულტურა, ტრადიცია, მისი დაუდა ფერებით, რაღაც ტრადიციებით, ჭრიალებით კი, სამოსი და დავიწყე ცეკვა. სამოყვარულო ანსამბლებშიც ვიყავი და დღესდღეობით მაქვს ჩემი სტუდია განგა, სადაც ვასწავლი ინდური ცეკვით დაინტერესებულ პირებს. ჯერ მყავს 10 ბავშვი და მე სიამოვნებას ვღებულობ იმით, რომ მათაც ვასწავლი ჩემს მცოდნას და გადავცემ ვაცნობ ამ ინდოეთს და მათ ცეკვებს ყველაფერს. ძირითადად ეს არის თვითნასწავლი. დიახ. ძირითადად ჩემი იმპროვიზაციის მეშვეობით და ვსწავლობ და მასტერ კლასების დახმარებითაც. და შენი პირველი ნაბიჯები როდის დაიწყო? რა იყო პირველი გადადგმული ყველაზე დიდი ნაბიჯი? 5 წლის დავეწყე ცეკვა, როგორც თქვი და სამოყვარულო ანსამბლში როცა ვიყავი, ასევე ვსწავლობდი და ჩემი პროექტის მეშვეობითაც ვამატებდი ილეთებს და ვამდიდრებდი ცეკვებს უკვე პატარაობიდანაც. როგორც ვიცი, შენ პროექტ ნიჭიერშიც მინდა მონაწილეობა. კი, ნიჭიერს ნახვარფინა. და საკმაოდ მომგებიანი აღმოჩნდა შენთვის. დიახ, ასევე ვარ შენ შეგიძლიათ ცეკვას მონაწილეც. ვინ გიწყობს ყველაზე მეტად ხელს ხელსაქმის კარგად შეასრულებაში? რა თქმა უნდა, ჩემი ოჯახი მითქას ძალიან გვერდით, დედა, ბებია. დედა და ბებია ძალიან დიდი როლი აქვს შესაქმიანობაში და შენს ცხოვრებაში ზოგადად. ტანის ამოზე ზრუნავს ბებია, მისი დიზაინით იკერება კაპები და ძალიან ხას მიწყავენ, ასე ვთქვით. ხო, და შენც ჩართული ხარ ალბათ სამოსის შეკრებაში. და აი, ყველაზე მეტად რა მიგიზი და ინდოეთის და ინდური ცეკვების მიმართ? აი, რა თქმა უნდა, სამოსი ყველაფერი, მაგრამ რა არის გამორჩეული ინდოეთის მიმართ? უფრო მეტად რის ინტერესი გაქვს? სხვა ცეკვებისგან განსხვავებით, ინდური ცეკვა არის რაღაც ლაღი, ემოციებით აღსავსე, ჟესტიკულაცია, მიმიკებით დატვირთული და უფრო ამანმიტი და განსხვავებულია. და ყველა ილეთს აქვს თავში მიავს. კი, ყველა ილეთს აქვს მისნას, დიახ. განსაკუთრებით რომელი ტრადიცია მოგწონს ინდოელებს? ინდოელებს აქვთ ბევრი ტრადიცია, ყოველ წელს აღნიშნავენ სხვადასხვა დღესასწაულებს, მაგალითად ჰოლის, დივალის და კიდევ რას. მე ყველა ტრადიცია ძალიან მომწონს, იმიტომ რომ განსაკუთრებულია ყველა. ინდოელებთან შეხება გქონია, როგორც ვიცი? განსაკუთრებით ახლა ბოლოს შემიიღე მონაწილეობა გაზაფხულის რითმებში საერთაშორისო ფესტივალში, სადაც საკმაოდ კარგი ურთიერთობა გქონდა ინდოელებთან. დიახ. როგორი გრძნობა იყო? შენ ხო გამოხვედი მათ წინაშე და ძალიან საკმაოდ დამაჯერებლად წარმოადგინე შენი ნომერი. მათთან გქონდა გაცვლითი პროგრამა. მე როცა ვიცეკვე და წარმოადგინე ჩემი თავი, მათ ძალიან მოეწონათ, იმიტომ რომ შემაფასეს და ასე ვთქვათ, მათი შეფასება უფრო დიდი სტიმული იყო ჩემთვისაც. რაც შეეხება ინდოელებს, საქართველოში ჩამოსული იყო არაერთი ცნობილი მსახიობი თუ მოცეკვავე, მაგალითად რიში კაპური, რაჯ კაპურის შვილი. მან საქართველოში არსებულ ანსამბლებს შორის გამომყომე, ასევე იყო ვიშალი და სურია, უშმან ქურანა, მითხუნ ჩაკრაბორტი, ჯიმი და კიდევ სხვა ბევრი.
შენ ქართული ცეკვები თუ იცი? კი, ქართული წვიცი, 7 წელი დავდიოდი და ცეკვა. თუმცა მაინც უფრო ინდორული ცეკვებისკენ გაქვს მიდრეკილება. კიდევ ამის გარდა ვიცი რომ ძალიან ბევრი რამეს გიხლებდება, ვიცი ძალიან მიჭიერი გოგო ხარ. აი რა არის შენი გატაცება? პიანინოზე ვუკრა. აი ეს არ ვიცოდი ნამდვილად. მოწას ძალიან. მომავალში რას გეკმაგინდა რომ თელი ცხოვრება დაუკავშირო ალბათ ინდურ ცეკვებს? კი, მინდა რა თქმა უნდა ვიყო მოციყვავე და ასევე მსახიობობაც მინდა. ძალიან კარგია. მინდა უფრო კარგად გვესაუბრო სტუდია განგას შესახებ და შენს მოსწავლეებზე. ინდური კულტურის ცენტრი განგა, განგარის ანსამბლი, სადაც ბავშვები, პატარებიც, დიდებიც ყველას შეუძლია მოვიდეს, ისწავლოს, ვიხალისოთ, გავერთოთ. მე ჩემს ცოდნას, რომელსაც ვიღებ მასტერკლასების და დახმარებით ინდოეთიდან, გადავცემ სხვას და მიამიტვარ ბედნიერი. მათაც ვახარებ, ვასწავლი და სხვადასხვა ძალიან აინტერესებს. მგონი ახლა უფრო შემოვიდა ხო ინდური ცეკვების მომართ ინტერესი. შენ არ გიჭირს, იმიტომ რომ თვითონ ხარ ძალიან პატარა, 14 წლის და მუშაობ შენი ასაკის ბავშვებთან. არ არ მიჭირს. კარგი, კიდევ მაინტერესებს რა ფესტივალებში იღებ ხოლმე მონაწილეობას? ესეთი ფესტივალი იყო 2017 წელს ფიესტალონია ჯორჯია, სადაც ამიყა პირველი ადგილი. ამის შემდეგ პიონერ ფილმმა დამაჯილდოვა ჩარლი ჩაპლინის დიპლომით. შემდეგ მიმდინარე წლის იანვარში გავხდი Best Dancer 2019. ეს იყო პროექტი World Rising Star, მსოფლიო სამომავალი ვარსკვლავი. ასევე საელჩოსთან, საკრებულოსთან, მერიასთან აქტიურად ვთანამშრომლობ. მაინტერესებს რამდენად არის ხელშეწყობა მათი მხრიდან? კი, ნამდვილად არის. მიწვევენ თვითონაც ერევანშიც, სხვაგანაც და ესე ასე ვთქვათ. ასევე 2018 წელს იყო ბიზნეს ლედი, სადაც პატარა ბიზნეს ლედი 2018-ის ტიტულით დამაჯილდოვეს და ამის შემდეგ გავხდი TVM ნიუსის სახეც. ხალხის დამოკიდებულება როგორია შენს მიმართ? უმეტესწილად კარგი დამოკიდებულება მოდის, მაქებენ, მოსწონთ და რა, კრიტიკას თუ აქვს ადგილი? ხანდახან კი. მე რა შენ როგორ ეგუები ამ ყველაფერს? ვარ ვაქცევ ყოველდღეს. არ აქცევ ალბათ, ეს არის შენთვის უფრო დიდი мотиваცია, ხო? მომავალში უფრო მეტი და მეტი გააკეთო. ახლა რას გეკმა? უახლო ეს მომავალში რა იგიგნება შენს ცხოვრებაში? 23 მაისს ტრადიციული კულტურისა და ხელოვნების გაერთიანება ქართველი ატარებს შემოქმედებით საღამოს საქართველოს სახალხო არტისტის ჯემალ ღაღანიძის ორგანიზებს ასე ვთქვა და მე ვიღებ მონაწილეობას, სადაც ჩემი ანსამბლი განგა არის ოქროს სპონსორი. ასევე მინდა აღვნიშნო ისიც, რომ წელს იყო თამარ სხირტლაძის შემოქმედებით საღამო, იქაც მივიღე მონაწილეობა. ასევე ახლა პირველ 2-3 ივნის გიორგი მასხული ატარებს ანაკლიაში Fashion Week-ს და იგი შეფის პირველია, ხო? იქაც ახალ ამპულაში ვნახავთ. ეს როგორი მოლოდინი გაქვს, იმიტომ რომ ახალი გამოწვევა, ასე ვთქვათ. ხო, ახალი გამოწვევა და ველოდები ძალიან. და მე ვიცი, რომ შენ ძალიან დიდი რაღაც ველოდება, თუმცა ჯერჯერობით ამას არ დავასახელებთ. ძალიან საინტერესო და ეს სიურპრიზად დავტოვოთ, მოდი, ჩვენი მაყურებლისთვის და მსმენელისთვის. და მაინტერესებს რას ფიქრობ ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ წინ რო ვიყურებით შენს ცხოვრებაში და ვხედავ ამდენ საინტერესო მოვლენას, მე ცოტა შეშიზღრძნობა გამიჩნდებოდა. შენ როგორ ხვდები ამ ყველაფერს, ამ ხელა გამოწვევებს? პატარა რო არ მიშლის ხალს, იმიტომ რომ მინდა უფრო წინ და წინ ვიარო, ანუ ასე თქვა დავჩერდები. ახლა ერთი თვის წინ მონაწილეობა მივიღე ასევე პროექტში Best Princess Prince of the World და იქაც დამაჯილდოვეს ნომინაციით Miss Europe 2019. ეს ევროპის ქვეყნების წარმომადგენლობა გადაწყვიტეს ასე და ჯილდოვეს. ასევე სულ ახლა ხანს ავიღე საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის მიერ არტ ფოლკის დიპლომი და საერთაშორისო ხარისხის UNESCO-ს სერტიფიკატი. ძალიან კარგი. სკოლაში დაგიხარ ხო? კიდე როგორ ახერხებ? ასე დაკავებული ხარ და დრო დაუთმო კიდევ სკოლას, მეცადინეობას? ცეკვა სკოლასთან ერთადროულს ხელს, მეცადინეობ ჩვეულებრივად და თავისუფალ დროს, ну, რა თქმა უნდა, კვირის პერიოდში ცეკვა, მაგრამ მეტწილად უფრო ცეკვა.
თუმცა მეცნიერებასაც არ ვაკლებ დროს. ხო, თუ გაქვთ დრო, რომ წახვიდე მეგობრებთან ერთად, კლასთან ერთად და გაერთვა. აი, რასაკეთებ, როგორ ერთობი თავისუფალ დროს? თავისუფალ დროს თუ ცეკვაშიც მზადვარ, მეცადინეობად ყველაფერი ამზადვარ, პიანინოზე ვოკრავ და ახალ რაღაცებს სწავლობ. აი, ახლა რომ კონდეს, რა თქმა უნდა, გვისმენენ რადიოში და Facebook Live-ის მაყურებელი წყავს, თუმცა აი, რომ კონდეს შესაძლებლობა, ისი ყოველას ვანახებდი შენს ცეკვას, თუმცა მოდი პატარა ილეთი მაინც გავაკეთოთ და ინახონ შენი შესაძლებლობები. ვინც გიყურებს? ეს არის ილეთი. ნიშნავს წარმატებას. ანუ გისურვებ წარმატებას. რა მაგარია. ასე გისურვებ წარმატებას ამ ცეკვაში. ეს ასე. ასე შორის საქართველოს გამოცხადება არ არის თუ რამდენი იქნება ეს რა არის გისურვებ წარმატებას დარწმუნებული ვარ ძალიან დევია ასეთი. საქართველოს ასევე ჩამოსული ყო ინდოეთის ტელევიზია News Nation TV, რომელმაც გააშუქა ჩემი რეპორტაჟი, ინტერვიუც აიღეს და გაუშვეს ინდოეთში. უკვე გიცნობენ იქაც, აკვე გიცნობენ უკვე საკმაოდ. და ეს ინტერვიუ ნახე ცნობილმა რეჟისორებმა და მიმიწვიეს ინდოეთში. საინტერესება არის უკვე. კი, ინტერესებაც არის. კიდევ მინდა რამე ვასწავლო, ძალიან მომეწონა ეს ახლა დღეს ფაილი და ასე უნდა გავაკეთო, რომ გისურვებ წარმატებას. აი მაგალითად ეს. ანუ ეს ნიშნავს როგორ? კი, ხალი ისტორიკს აიანის იმის ისტორია სარკეში. ძირითადად ინდოელები ესამიან ასენამასტერს. ხა. ერთად ემფიდობებიან. ინდურენას თქვლობ, თუ დაიწყე შესწავლა. ინდურენას ესე სალაპარაკოდა არა, მაგრამ რასაც უცეკვა მის მნიშვნელობა ვიცი. ანუ რაღაცა მის მნიშვნელობა ვიცი. უცეკვა ვიცი როგორც ბოლივუდურს, ასევე კლასიკურს, ფარადატიამს, ოდის სხვადასხვა გამორჩეული ცეკვა რომელია შეთვის? გამორჩეული ასე თქვა არ მაქვს, ანუ ყველა ძალიან მიყვარს და ყველა რაღაცა. რამდენ დროს უთმობ ერთი ნომრის შექმნას, ერთი ცეკვის შექმნას, რომ ისწავლო თავიდან ბოლომდე და შემდეგ ეს წარმოაჩინო. ესე ძირფესვიანად შექმნა, ანუ არ მჭირდება დიდი ძრო. ალბათ ადრე უფრო დაგჭირდება, სანამ ეს დღეში შემიძლია უკვე მზად იყოს, თუმცა თუ აი სადღაც რამე გამოსულ მოხდა უსპან მჭირდება ახალი ცეკვა, იმპროვიზაციითაც შემიძლია ვიცეკო ერთ საათში ორ საათში. თუ ნერვიულობ ხოლმე საზოგადოების წინაშე გამოდი. არა, ძირთად იმიტომ რომ მიჩვეული ვარ. მიეჭვია უკვე. ძალიან დიდი წარმატებას ვისურვებ. მასტიდა მართლა მიხარია, რომ 14 წლის ასაკში შენ ხარ უკვე ასეთი წარმატებული და კიდევ რამდენი რამ გელოდება წინ და გისურვებ როგორც საქართველოსი, ისე მის ფარგლებს გარეთაც უზომო დიდ წარმატებას და მადლობა რომ მოხვედით ჩემს გადაცემაში. მადლობა თქვენ. ჩვენ კი სასიამოვნო სიახლებით ქრისტე ალბათ მომავალში კიდევ შემოგვეცდება და მუსიკალური პაუზის შემდეგ შემოგესდებით კიდევ საინტერესო სტუმართან ერთად დროებით.